22 წლის ნიკა კვარაცხელიას მკვლელობაში ბრალდებულ აკო ჭილაძისა და გიორგი კავილაძის სიცოცხლეს საფრთხე ემუქრება. ამ განცხადებას მოკლული ახალგაზრდის ოჯახი ავრცელებს. კვარაცხელიები ფიქრობენ, რომ მომხდარი მკვლელობის უკან მესამე პირი დგას და კვალის დაფარვის მიზნით შესაძლოა ძებნაში მყოფი ბრალდებულების სიცოცხლეს გამოასალმონ. ჩვენ კატეგორიულად გამოვრიცხავთ ნიკოსა და ამ საქმეზე ბრალდებულთა შორის რაიმე ბანალური მიზეზით კონფლიქტის არსებობასაც კი, რადგან ნიკოს საერთოდ არ იცნობდა მათ. მოვუწოდებთ აკო ჭელიძისა და გიორგი კავილაძის ოჯახებს დაუყოვნებლივ გადასცენ მათი დამნაშავე შვილები სამართალდამცავ ორგანოებს, ვინაიდან არსებობს საფრთხე სამართლიანი მართლმსაჯულების განხორციელებაზე ხელშეშლის და მკვლელობის რეალური მოტივის დაფარვის მიზნით დამკვეთმა მოახდინოს მათი ლიკვიდაცია. ის რომ კვლელობის უკან შესაძლოა სხვა პირი იდგეს ოჯახის გარემოებაც აფიქრებინებს, რომ ნიკა კვარაცხელია აკო ჭილაძესა და გიორგი კავილაძეს არ იცნობდა. არ ყავდათ საერთო გარემოცვა. მოკლული ახალგაზრდის ოჯახის ახლობლებს მოტივებზე საუბარიც უჭირთ და შინაგან საქმეთა სამინისტროსგან დროულ რეაგირებას მოითხოვენ. ჩვენთვის უცნობი არის, როგორც მამიდამ გააკეთა წინაზე განცხადება, გამორიცხავს, რომ ეს იყოს წარსულის რევანში, ამიტომ კრიტიკულად მნიშვნელოვანია დღეს რეალობა დადგინდეს. აქედან გამომდინარე, ოჯახი მოუწოდებს მშობლებს, რომ ჩააბარონ თავიანთი შვილები. მნიშვნელოვანია ეხლა უკვე, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ დააკავოს ბრალდებულები, რომლებსაც ბრალი წარედგინათ მათ დაუსრულებლად. კვარაცხელიების შურისძიების გავრცელებულ ვერსიას, რაც წარსულში კაკულიებთან მოხდარ კონფლიქტს უკავშირდება, გამორიცხავენ. რა გახდა მკვლელობის მიზეზი, ეს ის მთავარი კითხვა, რაზე პასუხსაც 22 წლის მოკლული ახალგაზრდის ოჯახი უკვე 20 დღეა უშედეგოდ ელოდება. 22 წლის ნიკა კვარაცხელიას მკვლელობიდან ზუსტად 20 დღე გავიდა, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტრომ ჯერ კიდევ ვერ დაადგინა სად იმყოფებიან მკვლელობაში ბრალდებული პირები. ამ კითხვაზე პასუხი არც ბრალდებულ გიორგი კავილაძის ადვოკატს აქვს, ვინაიდან მისი დაცვის ქვეშ მყოფი მიმალვაშია. თუ ადვოკატს დაუჯერებთ ბრალდებულ კავილაძეს, კომუნიკაცია არც მასთან და არც ოჯახის წევრებთან აქვს. დღესდღეობით ის ვიცი, რომ ისინი მათი ადგილის სამყოფელი უცნობია. ყოველ შემთხვევაში არც ოჯახისთვის აცნობილი და არც გამოძიებისთვის და დამატებით არაფრის ხმარ შემიძლია. კავილაძეების ოჯახი მედიასთან არ საუბრობს. მეორე ბრალდებული საკო ჭილაძის მამა კი მცირე სატელეფონო კომენტარს აკეთებს და ამბობს, რომ არც მკვლელობის მოტივი იცის და არც ის თუ სად იმყოფება მისი შვილი. არ ვიცი, მე არაფერი საერთოდ საწარი არ არიან. არც პოლიციას არ აქვს ინფორმაცია, არ შექმნიანებიან. როგორც ირკვევა ვახტანგ გომელაურის უწყებას, არც იმაზე აქვს პასუხი, გადაკვეთეს თუ არა ბრალდებულებმა სახელმწიფო საზღვარი. დაცვის მხარე ამბობს, რომ ამ მიმართულებით უწყებას ოფიციალურ დოკუმენტებში არაფერი უწერია. არის ეგეთი ეჭვი, სავარაუდოდ რომ შეიძლება ქვეყანაში არ იმყოფებოდნენ, მაგრამ ამის ოფიციალურად რაიმე დამადასტურებელი დოკუმენტი საქმეში არ არსებობს. სანამ გამოძიება საქმეს გახსნის ფაქტია, რომ მკვლობაში ბრალდებულები ახლა თავადაც დაუცველები არიან და იმ შემთხვევაში თუ კვარაცხელიების შიში გამართლდება, შესაძლოა ეს საქმე გაუხსნელი დარჩეს. ოჯახმა კი ვერასდროს გაიგოს, რა გახდა 22 წლის ახალგაზრდის მკვლელობის მოტივი.